ცენტრალურ მოედანზე 63 წლის წინ აღმართული ძეგლის დემონტაჟი 2010 წლის 18 ოქტომბერს განხორციელდა. მალევე ადგილობრივმა საკრებულომ მონუმენტის მუზეუმის ტერიტორიაზე გადატანის დადგენილება მიიღო. თვითმმართველობის ეს გადაწყვეტილება დღემდე შეუსრულებელია. Ახალი საკრებულო სტალინის ძეგლის ბედზე ხვალი მსჯელებს. Stalinის ძეგლი გროში უნდა იდგეს, თუმცა ჩვენი მოსაზრებაა, რომ ის უნდა იყოს როგორც მუზეუმის ტერიტორიაზე, როგორც სამუზეუმო ექსპონატი. საკრებულოს თავმჯდომარის მსგავსად სტალინის ღირსებებზე არსაუბრობენ, თუმცა ქალაქის მერიც და მაჟორიტარი დეპუტატის ფიქრობენ, რომ ყოფილი საბჭოთა კავშირის ლიდერის ძეგლი მუზეუმში უნდა იდგეს. მუზეუმის უშუალო სიახლოვეს მოძიარეს მიმდებარე ტერიტორიაზე თვითონ მუზეუმში აუცილებლად უნდა არსებობდეს სტალინის ძეგლი და შესაძლებელია არა ერთი. თითიდან გამოწოვილია ახლა რაღაცა ისეთი განცხადებები თითქოს ახლა რაღაც პოსტსაბჭოური სიმბოლიკა ჩვენ მივიღეთ კანონი რომელიც მუზეუმებს არ ეხება პოსტსაბჭოთა უბრალოდ საბჭოთა სიმბოლიკასთან დაკავშირებით და ვფიქრობ როგორც სამუზეუმო ექსპონატი შესაძლებელია რომ დაიდგას. ადგილობრივი თვითმმართველობის ხელმძღვანელებს არაერთი ოპონენტი ხალთ მათ შორის მართველ კოალიციაშიც. რესპუბლიკური პარტია კატეგორიულად ეწინააღმდეგება 2 ოქტომბერს დაგეგმილ საკრებულოს განხილვას იმის შესახებ, რომ აღდგეს სტალინის ძეგლი, რა ფორმითაც არ უნდა იყოს ამაზე საუბარი, ეს არის მიუღებელი. უკვე მეხუთე წელია სტალინის ძეგლი ამ მიტოვებულ შენობაშია დასაწყობებული. გადაინაცვლებს თუ არა მონუმენტი ამ ტერიტორიიდან მუზეუმის ეზოში საკრებულოს ხვალინდელ ხდომაზე გადაწყდება.